მოგესალმებით. მე გახავართ მალხაზ კუხალიშვილი. ფერმერი ასე ვთქვათ. ჩვენ ბოლო 5 წელია გვაქვს ბურძი მოწვის პლანტაციები, სათბურები. ჩვენ ვიმყოფებით ერთ-ერთ სათბურში, სადაც მიდის ნერგის გამოყვანა, რა ძირითადა ნაკარი. პატარა ნერგები, რომელიც გარკვეულ ასაკამდე უნდა გაიზარდოს, მერე ან გადაირგვება ნიადაგში, ან გადაირგვება 80 მეტრიან დიდ ქეჩის ქოთნებში, რომ გააგრძელოს განვითარება. აი, რასაც ახლა უყურებთ, ეს არის 10 მეტრიანი ქოთნები, რომელსაც მას შეუძლია, ეხლა ეს არის დაახლოებით 2.5-3 წლიანი ნერგები, კიდე ერთი 2 წელიწადი ამას შეუძლია აქვე გააგრძელოს ზრდა. მაგრამ შემდეგ უკვე გადასატანი იქნება, იმიტომ რომ ქოთნის მოცულობა უკვე აღარ ყოფნის. სახეობები გაქვთ და რა ნიშნით შეარჩიეთ ეს სახეობები? სახეობები, აი რასაც თქვენ აკუყურებთ, ეს არის ძირითადად ბლუგოლდი, ლეგასი და დიუკი. სამი ჯიში, რომელიც არის ჩვენს კლიმატურ პირობებთან უფრო ადაპტირებული, ვიდრე დანარჩენი სხვა. უხეშად რო ვთქვათ, ის ჯიშები, რომელმაც გაამართლა ჩვენს პირობებში. ამდენ წელიწადში ერთხელ შეიძლება განახლდეს პლანტაციებში მოცვი? მოცვი, სიცოცხლის ხანძრულობა, ეხა იქამდე რო გასაახლებელი გამხდარიყო, საქართველოში ჯერ არ არის ეს ახალი შემოსული კულტურა, რომელიც მინიმუმ 30 წელიწადი მსხმოიარეა. იმიტომ რომ ხდება ამის გასხვა ყოველ ან გვიან შემოდგომაზე, ან ადრე გაზაფხულზე. ამიტომ ეს ფაქტიურად ყოველ წელიწად ახდება და ამჯერად ჩვეულებრივად განვითარებას, ასე რომ განაასაახლებელი ეს აღარა. როდის ხდება სრულფასოვანი და რამდენი წელი სჭირდება? პირველი სრული ნაყოფი, ესე იგი მოსავალი, შეუძლია მოგცეთ 4 წლის ასაკში. სამი წლისა უკვე იძლევა ესე ევრეთ წოდებულ ნიშანს პირველი მოსავალი და 4 წლიდან უკვე ხდება სრულმოსავალი.